სულის ვიოლინო. დაღლილმა სულმა შთამაგონა სოფლიდან გასვლა, სადღაც წყნარ და შვიდ გარემოში, დამეცსავედი ტყისკენ, ბუნების წიაღში, სადაც მარადიული მდუმარებაა, სადაც უფრო ადვილია სულთან განმარტოება და მიწიერის სასრულავების დროებით მივიწყება. შევედი ტყეში და უნებურად რაღაც მელოდია ამეგვიადა. მივდივარ ჩუმად და ვღიხინებ ჩემთვის, ოღონდ ვერ გამირკვევია. ეს ანგები ადრეც მსმენია თუ ახლა გაჟღერდა ჩემში. მეგონა სიმარტოვეს მივეცემოდი, მაგრამ აგერ შორი ახლო შემიჩნე უცხო ქალი, რომელიც წყლის პირას მდელოზე იჯდა და ჩემსავით ღიხინებდა. ყური მიუგდე და გავოცდი. ჩამესმოდა იგივე მელოდია, რომელიც აგერ ახლახან ტყის სიმწვანეში ამეგვიადა. მიუახლოვდი ქალს და მანაც ნაცნობივით გამიღიმა. მე კი ისევ განაგრძო ღიღინი. ფირმა ქუმული მღეროდა ყოველგვარი ტექსტის გარეშე, მხოლოდ გერებს გამოსცემდა და მეთ ჩემდა უნებურად ალყევი. ვერ აგიხსნით, როგორ მალე გაუთამამდით ერთმანეთს, მაგრამ რაღაც ქვეცნობიერმა განცდამ ერთიანად მომიცვა და მიმარტოხელა. წყლის პირას მოგიღინე თითქოს ჩემი ორეული იყო, ჩემი სულის ნაწილი, სხვა მე. ბევრი არ მიფიქრია, ისევ მიუჯექი გვერდით და სუფთა ხასხასა სიმწვანეში ერთხანს ხმაშეთ ყოფილა თუ მღეროდით. ჩავამთავრეთ ღიღინი და ცოტა ხნით ჩვენ შორის სიჩუმე ჩამოვარდა. მიწას არასოდეს უმღერია, თქვა მან მოულოდნელად. ეს ხმები ზეციდან მოდის. არ იქნებ ჩვენ არ გვესმის მიწის სიმღერა. არ შეიძლება ბალახი არ მღეროდეს, როცა ის გაზაფხულზე აღმოცენებას იწყებს. განაკვირტები უხმაუროდ იშლება ხეთადოტებზე? ან რატომ გონია, რომ ყვავილები უსიტყვოდ კბებიან ერთმანეთის მშვენიერებით? მიწა მუდამ გამოცემს თავისებურ ჰანგებს და ეს ხმები ესმით მხოლოდ ერთეულებს, ისეთ რჩეულთ, როგორებიც იყვნენ მოცარტი, ბეთჰოვენი, რახმანინოვი, ვერდი და ბევრი სხვა. მიწა დედა სიცოცხლის, რა არის ყვილი დედის ნანაზე? ის არა მარტო ყვებავს თავის წიაღში აღმოცენებულ სიცოცხლეს, არამედ ჩვენთვის უხილავ აყვანსაც უწევს და უმღერის მას. რა არის სიმღერა? ის სული სალბუნია. ადამიანს ემღერება მაშინ, დროცა ბედნიერია და მაშინაც, როცა დარდი ვარამე ერთიანად შემოაწვება. სხვა დროს არ მგონია სიმღერა გულიდან მოდიოდეს. მე შენ ბევრჯერ დაგეხმარე, ბევრჯერ შეგიმსუმბუქეთ კივილი და ბევრჯერ გავიზიარე შენი სიხარული. მოულოდნელად უცხო ქალმა თვალებში შემომხედა და მე ცოტა არ იყოს დაუბენი. არ ვარ შენთვის უცხო, ისევ მშვიდად განაგრძო მან. ხო, მე ის ვარ, შენ ზოგჯერ მუსიკას რომ გაწერინებს. შენი სულის ნაწილი, რომელიც მხოლოდ მაშინ გეცნაურება, როცა დგება მთლიანობიდან ჩემი გამოცალკევების ჟამი, ბედნიერების ანტანჩვის. სხვა დროს მე ჩუმად ვარ, მთლიანობის გარში ჩაბურული, შენგან განუყოფელი და შენს უხილავ მეს შენი მთებული. ვიცი, მარტოობისაგან მეწილად სულიერად დაღლილი ადამიანები იბრტვიან, მაგრამ სულ სხვა ბერთა განდეგილობა. მარტოობაში ისინი იმისთვის იხციან, რომ არ დაუთმოთ სული მიწიერებას, მადლობდნენ ზეციურ ძალას და სისავსეს. იხსნან სული ხორცისაგან, წუთი სოფლის მოკვდავი კი ორივე ფეხით ხეიბარია. მას ორი ყავარჯენი, ორი საახრდენი სჭირდება. მის არსებაში ცადამიწა ისია გამთლიანებული, რომელივე რომ გამოაცალო, ფეხქვეშ უმალ მიწა ჩამოეცლება. შენ მუსიკა გშველოდა, განაგრძო ქალმა. მიწიერი საზრუნავებით დაღლილს ზეციდან ჩაგისმოდა მშვიდი და ლამაზი ხანგები. ეს მე ვიყავი, შენში ამღერებული სული და საკრავად ვაკვნესებდი ტკივილებს, რომელსაც ხშირად აღძრავდა წუთი სოფლის ურგების სიბრძნე. ამაოვებათა ის ცისფერი მატარებლები რომ გეგონა, უდამ ერთი მიმართულებით მოძრაობენო, სინამდვილეში კი ისინი ადგილიდან არ იძულოდნენ. მე ვაჟღერებდი შენს უხილავ სიმებს, რომლებიც დაჭიმული იყო ხან წუხილისაგან, ხანაც მიწიერი სიხარულისაგან. უკრავდი და ამით გაძლიერებდი, გამხნევებდი და გაჯანსაღებდი. ხშირად გეუფლებოდა წუხილი, ვინაიდან სამყაროში ჩაკარულ ადამიანად გრძნობდი თავს. ეძებდი მხსნელს და ის არ ჩანდა,
არ ჩანდა იმიტომ რომ კარგავდი რწმენას და სწორედ ამ დროს მოვდიოდი შენთან ხსნელად გევლინებოდი და არამ ქვეყნიურ ჰანგებს გასმენინებდი შენ არასოდეს ყოფილხარ მარტო ამ ქვეყნად არც არავინა მარტო უმწეობის გაცდა მაშინ გეუფლება როცა ადამიანი უკაკუნებს იმ კარებს რომელსაც არავინ არასოდეს გაუკრებს მიადგება იმ სახლს რომელშიც არავის არასოდეს უცხოვრია იმ მხოლოდ მოჩვენება და ილუზია გახარ აჭედილ კარებთან და გიგვის როგორ მოხდი რა გზით მოაღწია აქამდე ვინ მოგასწავლა უკაცო სახლი არ ვინ იყო შენი მეგზური ეს სტომილების ასავალ და სავალია ეს სურვილებს ადევნებულთა გზა ნებას აყოლინი მიდიან იქ სადაც არავინ დააფდებათ მასპინძლად სიცარიელის კარდა ასე დროს სულისინებს ააჟღერებს გრძნეული თითები და გადმოიღრება განსხვავებულად ლამაზი მელოდია რომელიც მალამოდ მოედება აფორიაქებულ სულს ჟუატელად დაუმის მთელ სხეულს შეახებს გაშეშებულ გულს და მოგეჩვენება თითქოს უკან დაგიბრუნდა ყველაფერი ის რაც შენგან მოგლეჯილი გეგონა ისევ ჩნდება იმედი ისევ ივსება სიცარიელე შენ სირგლივი სადგურებს სიმშვიდე და ბუნებასთან შერწყმის სურვილი ჩვენი ხმაური ჩვენი მუსიკა პოეზია და ლექსი უსიტყვოდ სულში ჩამწდომი ახლავს სინაზე ზღვიდან ამოსულ ქარის ბორიას ლეკაღრუბლების სარკლის მინაზე ჩვენი თითებით უკრავს როიას ქარი ალუბლის ტოტებს რომ არხევს თითქოს ანსამბლის დირიჟორია კალი ჩუნდება მეჩვენება თითქოს დაფიქრებისა და შეგონების საშუალებას მაძლევს ახლა სადმე დიხარ მეკითხება იგი ცოტა ხნის დუმილის შემდეგ ტყეში ყოფნა მინდა ვეუბნები მე ცოტა ხანს დაორჩები ამ სიმშვიდეში და მე რეცავა ტყისიქით მთა წერვალზე მინდა ავიდე რატომ წერვალზე რას ეძებ იქ არაფერს უბრალოდ მინდა სიმაღლიდან გადავხედო ქვეყნიერებას მინდა ამოვიდე დაბლობიდან მინდა განვიცადო სიმაღლის სიდიადე შიშიც იქნებ იქ იმ მაღალ წერვალზე უფრო ადვილია გაფანტული სულიერების თამოყრა გაურკვევლობიდან თავის დაღწევა და საკუთარ თავში მესპოვნა კარგი როგორც გენებოს მეთან გამოყვე იქნებ დაგჭირდე იქაც ისე მე ხომ მუდამ შენთან წავედი საგანვაქცე კარგახანს ვიარე შეუსვენებლად მივდიოდი და ერთხელაც არ მომიხედავს უკან თითქოს არც კი მაინტერესებდა ვინმე მომყვებოდა თუ არა ბოლოს როცა უკვე საკმაო მანძილი მქონდა გავლილი სულა შევანელე და თავი მაინც მოვაბრუნე უკან ვერავინ შევნიშნე ვიფიქრე მოგეძდა ჩემთან ხეტიალი და შემეშვამეთი მაგრამ როგორც კი ის აკვიატებული მელოდია ისევ ჩავიღიღინე მივხვდი მას არ მიუტყვები ვარ ის ჩემთან იყო ჩემ სულს აკროდა და ისევ ერთად მღეროდით მეტიც ჩემი სულის ნაწილი თითქოს და ჩემსავე სულს შეწყმოდა გზაშუა გულტყეში ისევ ხიხინით მიუყვები გრილა და ისმის ფრინვად გალობა ადრასილამაზია ირგული ხემცენარეთა სიჭრელეში ბუნების მიერ დაღვრილი უთვალავი ფერი მაოცებს სოფელი უკან რჩება მასთან ერთად სოფლის საზრუნავის რომელიც აგრერიგად მამძიმებს თავს ლაღად უგრძნობ მეჩვენება თითქოს წარმავლობიდან მარადეულობაში მეც მინესულება ისევ გზას მიუყვები და უცებ ხედავ ზის მხატვარი ხის ქვეშ და გულმოდგინედ გადააქვს მოლბერზე მის თვალწინ გადაშლილი უთვალავი ფერით მოქარგული ბუნების სურათი მეტა ვინ არის ტყის მშვენიერებამ შეიტყუა თუ ნუ თუ ესეც ულმობელი სამყაროს განდეგილია და ახლა ამ მარტოობის სიმშვიდესა და სილამაზეში ჩემსავით ეძებს საკუთარ თავს